Salam sastav mogesalmot arxi master rob gamesida ketligos. Tken mobzoneba chems arxze. Kerzot dges gvaqs tanki online dges chavtsert tanki online videos atkmaunda da movitsov chems mas chems sauge saqvalis mas redixas da goldebis dropis dges kaxnat vatskhadeb. როგორც კი შემოვა ჩემი ძმა, აი შემოვიდა ჩვენი ნიკო ეფრემიძე რედი. აპირებ გოლდების დროპას, სანამ გოლდებს დავდროპავდი, მანამდე ჩემ ძმას, ჩემი ძმა განახებს მის ლამაზ ფერს. დატრიალდი შეიძლება ერთი. კარგია. კარგია, კარგია. მოკლედ პირველი შენიერი. თამაშავი. კი. პირველი გოლდი დროპება. პირველი გოლი ჩემია. მოდი დავდრობო ყველა ერთიანა. მეორე გოლი. მე თერ დავდრობო. რა? სამა ჩემო მეორე ერთიანა. ეკითა, შენ ეკითა ჩემ. შენია ჩემოსულა, ხო ჯერ? ორმო ნიკო პრემიზერე და რედ არის ჩემი ძმა, ჩემი პატარა ძმა ვერ ნაცვლა სულში. ახლა არის ჩემი ხო ერთი დროპი ეს რედიქსასია შენია არა აა ხა შენი ეს შენი თვითონ თვითონ გვაქანაღები ხო ერთი ჩემია რა გი არა უზე მის არა ვიცი ეს მისია არის თულება ეგ ეგრე არ შეიძლება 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 ოჩეი რეცხე კრისტალები რა გინდა მეტია ხა იგი ჩემია და მე ალაოზე ვინც არის მისე ეს ბუღავიკი და დავიდა ალაოზე მიდი მე გობრბობ დროპ აუტ კოლს და ვინც აიღებს ალაოზე იმის იყოს კაი ალი იყოს გამოვიქანო ეს მე დაუმინდია ყველაფერი ე არ შეიძლება ეგრე ჩაცხება გავაყენდა მაიმუნი. გუდბაი. გავაყენდა მაიმუნი. კარგია. ხუთი ბოლო გოლი ჩემი გახდა. ვიდი ვიდი თამაშ ძანგზეა. კარგია, ვითამაშოთ, ვითამაშებთ სტახანი. ეს ორ შაბათისთვის ლაივ სტრიმინგზე პრემიერის სახით გავა, მე და ჩემი ძმა ვთამაშობთ. იმედი მაქვს მოგეწონება, რავი, ვიდეოს სახითა ეგ პრემიერის სახით გავა ორ შაბათს. ე, გოჯი. მოდი, მოდი. მოდი, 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 მე გერნა მოდი, შენ მოხდია. სმოუკი, როდის მე რა ხარ, მოდა. ოღონდ მანაც გამყინა. მაგრამ ვერ მომაჯობე, ვერ მომაჯობე, ვერაო. ეგრე არა, ვერც. ურას მილიტინო სისტრაში. ოღონდ ფრიზიო ფაიერი მოგი. აკა. ამი ბარე ვე. მე არ გეთახვე. რა დავითა. ხო სიგარულო. შეგეთროსტე? პირველ გილდი ვარ მაიცა მე დაღლება. მიდი, მიდი. შეგეთროსტე, მიდი. იზიდა თუ ფაიერი მამეთ იზიდა ჯობია რა იზიდა ფაიერ ჯობია რა მოდი მოდი ხარ მოდი ალაუ ზე ძროგი რა ხო მოგი ალაუ მე ვირის ხეზე გაწოთ კაი მე მაქვს 3290 აუ რა მაგარი ეს იზი მეკობრო იზი დათი არ მითამაშებია კაი წლებია და ახლა გავიხსენე ვიზი დათი თამაში ჩემი მასაც ყველა ნახე მითხე მას წეთ მოდი ოა რა მაგარი მიდი რა მაგარი ტელეფერი მართლა
მე აფერ ამომსლია წესი ერთი ხო მართლა მე მაქვს მეგობრო ახალი ფერი რომელიც მაქვს დაყინებული აი ესეთია ჩემი ლამაზი ფერი ღამურის ფერია ხო შესაძლოა ესე იგი იყიდება და მე უფასოდ მომწ კონტეინერში ამომივიდა კონტეინერში არა თადებში მაინც პირველ ადგილზე ვარ ედიქს იჩალი ზელი ანუ კომპლიმენტის მაინც შუ არა მაინც იგი შეუჩერებელი ლულა რა ოპა საგეჭი და ოპა სადაგერხა კაი ვინც ხარ შენ კაი ვინც ო არ დამაცალა რა და რაფერ შემეძლო მოკლა მეგობრებო როგორც მე თქვენ გიყურებთ ისე არ დავაფშე ვარ გიყურებთ მოდი მოდი იგი თუ დამოკვიდე აი იძიდან არ თქვა რომ ძმო სპეციალური ოუ შეშინდა ედიქსა ედიქსა შეშინდა გადაცალე იძიდან მოასე კაი ერთ მეძებრაც ხარ მოასე გადაცალე გოჭიო გოჭი ხარ იძიდა რუჭუნია დაიწყო რა რუჭუნია დაიწყო გასა დაჭი არ მინდა ასოს დაში და სამეჯერ არა და მე დავშდებო და მე და ჩემს მეგობრო გემშვიდობებით ასეთი თბილი ნოტით თქვენთან ყოველთვის მასტერო გამოსცდა კერკერ